მივდივართ აზერბაიჯანში. და ვზივარ მარტო VIP ოთახში. ბილეთების ყიდვა არის ძალიან ძნელი, ამიტომ მომიწია აქ მარტო ესე ჯდომა. ერთი თვით ადრე იდება და ზუსტად ხუთ წუთში იყიდება და საიტი ისე ჭედავს, რომ შეიძლება ვერც იყიდო. 2-3 დღე ვაპირებთ ბაქოში ყოფნას და მერე მივდივართ ჰერეთში. იგივე კახე, იგივე ზაქათალა. პატარა ტურს გავაკეთებ. ზედა სართული, ქვედა სართული, პატარა მაგიდა, ჩემი ჩანთა. აი რენდომად დავაკლიკებ ეხა ნებისმიერ წინადადებაზე. გონებაში არ დაუშვა უპატიოსნო აზრები. აი ეხა მივდივარ ვნახო ნიკო და თამუნა. ისინი ვინები არიან აქ რა გინდათ კაცო? მდიდრული და ღარიბული ცხოვრება. მოვედი VIP სივრციდან. ლუდი სუნი რატო არ მაქვს. არ მაქვს რა დაგვიგე ესე რა ჯობია. სვეტში. არ შეიძლება. ვეღარ დაგვიგე. ნახე ამოგიდუნე. კეცარიაზე კი არ მალე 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 всё всё ნუ დამალე. ეხა ვუახლოვდებით საზღვარს და როგორც მითხრეს ამოვლენ, შემოვლენ კუპეში და შეგვამოწმებენ. ავიარეთ პასპორტ კონტროლები, ყველაფერი შეგვამოწმეს და თავისუფალი ხართ. აი ვხედავ კიდევაც ჩვენებს. ეხა აქ შევიკრიბებით და რამეს შევჭამთ. ვიშლებით ეხა ღამის პირველი საათია, უნდა ავდგეთ 7 საათზე, ამიტომ 6 საათი ძილი გონი საკმარისი იქნება. 7-ზე არა, დაჟე ნახე 6:24. 6:24-ზე ვაგერ ჩემანი. 7:30-ზე უნდა. ჩამოვდგი პირველი ფეხი აზერბაიჯანში. ეხა ვაპირებ მოვძებნო თამუნა, ნიკო და ბექა. ბექა არ გამოჩენილა გუშინდელი ღამის მერე და არ ვიცი რა შვილო. აი ჩვენი მძღოლი ამ კაცმა ჩამოგვიყვანა აქამდე. მალადეჩი. მივდივართ ეხა ოღონდ სად მივდივართ არ ვიცი, დილი 7-ის ნახევარია. ჯერჯერობით რაც დავასკვენით ის არის რომ ზებრაზე დათმობა არ უყვართ. ჩავჯექით 5 ნომერ ავტობუსში, დაგვრჩა რვა გაჩერება და მივდივართ ჩვენ ჰოტელში, სადაც არ შეგვიშვებენ, ესე მგონია. მაგრამ იქნებ ჩანთები მაინც დავტოვოთ. ხო მერე რა? ხო მერე? მივდივართ და ეგრევე დავინახეთ ჩვენი ჰოტელი. ალის ჰოტელი. ნუ როგორც გვითხრეს, შეგვიძლია ჩანთები დავტოვოთ და 12 საათზე შევალთ. ადრე უკვე დაიწყეთ გაგებება? მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ალის ჰოტელში, ბაქოში. ეხლა ვაპირებთ, რომ გავიდეთ რაღაცების დასათვალიერებლად და ასევე ვაპირებთ შევიაროთ ზოოპარკში. ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის ქალბატონი თამუნა ამბროლაშვილი, ამბროლაძე. ამბროლაძე და დღეს მოგვიყვება თავის პირველ ექსპერიენსებს ბაქოსთან თანაცხოვრების შედეგად. პირველი ექსპერიენსი ჯერჯერობით მარტო ამასთან მოვსდი, ტვინს ბურღავს. არ ჩერდება. ჯერ დაღლილი ვარ. ჯერ ვერაფერი ვერ ვნახე. მაჭა ყავა დამალევენ და ვსო, მერე გამოვფხესდები. მეგობრებო. მოკლედ ჩვენიერი იდეა მქონდა, რომ აქედან წავსულიყავით და მერე გავგონია რომ ეს მონაკვეთი აქედან და წავსულიყავით ფეხით ალიევის სასახლე რო არის, მაგრამ ამათმა ამოიჩემეს, სად შეუვლიათ ეხა ამდენი სიარული და ამოიძახეს ტაქსი. გიჟები ვიდაყავთ ძალიან ტაქსის ღოლებს. თამუნაშია გუშინდელის მერე რაც ვნახე. და ნიკო არ აჭმევს, ე? რა ტირის? ეს კიდე დამიწუნეს. იმიტომ რომ ქვა ქონდა შიგნით ბექა რო უჭამე. მე თქვენთვის დავსველი მეგობრებო. დამეტანია, ხო? ხუთწამიანია, ხუთწამიანია. სახე მიიღეთ მალე, სახე. რამე გავაკეთოთ. გადაიღო მე მგონი. გადაიღო? მე მგონი. იმ ზოოპარკში ჟირაფები გძე ზოოპარკ? გძე ზოოპარკ? ეტა? პრავა? это есть. ამ ქალბატონმა უჯერ გაგვაცურა რომ ზოოპარკი აი აქ არისო, ამ გზას გაყევიო, რომელიც არსად არ შედის. მოვედით. ნახევარი საათიანი მზეზე სიარულის შემდეგ. ამას შეხედეთ, როგორი დათოსავითა აქვს თავი. ციბა ციბა ციბა. ციბა ციბა. კლდე ჯიხვის ჯოგის გავლილი რო ნახო გაგიკვირდება. იმათ ნაძვსა ნაწოვსა თვალი არ მაეკიდება. ბექა, ჩახედავ ჯიხვებს რა მშვენიერნი წვანანო. გამოგიყვეს ახლა ნისკარტი, აი, ხო, ხორცი გინდა. ხორცი უნდა, ხო? ბიჭო, არ რას ის აქვს სხვათა შორის და? მოვიდა მეორე. მოდი. მართლა რა მაგარი რქები ქონია, აი. ძალიან ლამაზი. ამის რქები არ მინახია ესე არა. ხო. ვაიმე რა ხმა აქვს? აი ეს გოგოა, ეს ბიჭია. ეს დედა არის, ეს მამა. დედა კაი, მამა კაი. მამა კაი, შვილი კაი, ბებია კაი, ბაბუა კაი. წინაპარი კაი. უსაყვარლესია სანამ არ მოჰკლავს. მე მგონია რომ კარგი ხედი ექნება ამ კორპუსებს. მოკლედ მოიხედებიან აქედან თითქოს National Geographic-ის კადრებს აღიქვამენ. ავდექით ბრო და გავიდეთ ამის დედაც. Let's chill. თუ ხარ ეგო არ ეს გზა უნდა გაიარო. მაგრამ არ გვენახება. ნაცნობი ხალხები უფრო უცხონო ისა. რა წახვიდი ბიჭო, არ მელოდები? ვისი ხარ შენ? ვისი ხარ შენ? ყვე მინდა გველების ნახვა მინდა მე. გველები მიყვარს ძალიან. ეს როგორი იამაყია? იამაყება რო აქ არის. ყველა ამაყია. ეს შენ ხელწერა რო გაქვს მაინც რა. ძალიან დიდი ვარ. სხვათა შორის ბევრი Build Your Dreams მანქანაა. ანუ ბყდ. ანუ ბაკლადან. ბაკლადრაივი. ბაკლადრაივი. Bazarda банч yo'qdur. Банч всё, bağlanıb. Birinci gün sabah, завтра. აჰა. завтра. გავბექამ. აა დღეს არ ემუშაობენ. არა რა, დღეს დაგვიზოგია ფული. ესე იგი ბაქანი გვაჭიმს. გაჭიმავს არა იმას, გადაგყვება თან კი. გერ გადავყვე. ძლივს მთელი დღეა თამუნას შია და მიდი ბექუშ, ჩამოხედე რა ხდება შინი. ვაუ, რა კარგი პურია. ეს კაცი მაღლიდან გვიყურებს და გვიყურებს, ანუ რა უნდა რა. კარგია? როგორც იქნა. თან ვიღაც აგიტიპრე იყო გადაალა. მოვედით სასტუმროში, დავჩექინდით და ეხა ავდივართ ოთახში. თამუნა, ულამაზესი ხედი გაქვს ნიკო, ულამაზესი. თამუნა. ეხა ჩემი და ბექას ამსაყუდელი ვნახო. ნენც რა კარგი ხედი გვაქვს, შეხედე. გენიალური. ხო, არა, შენ შენი არ იცი, აბა და ანუ ესეთი არ არის, მაგრამ იმას ხედი მაინტერესებს. ვაუ. ღირდა აქ მოსვლა ნამდვილად. გემრიელია, იცი? ნიკოს ძინავს. ჯობია. ნუ ნახევრად ძინავს ეხა რა, მთლად არ ძინავს, მაგრამ თავს იტყუებს. ნიკო, ეს შენია ბიჭო? გაცლები ჯობია. აი, არ ძინავს, ხო გითხარი არ ძინავს. დააცადეთ ამ ადამიანს. არ ძინავს, არა. და შენ რო გიყვარს მაგიტო გეცადება. ცოდუ არ არის არავინ. ეხა ერთი ჩამყვანთით გავალ ბოლომდე. მირამ დოვალიშვილი. აი 100-იანის დამშვიდობება გამიკეთე. ვიცურავით. ეხა გავაღვიძებთ ნიკოს და წავალთ ბაქოს აღმოსაჩენად. სამივეს ეზარება გამოსვლა გარეთ. ამიტომ გამოვედი მარტო და მივდივარ იქ, სადაც გზა მიმიყვანს. ხო ვთქვი ჩქარ არ დაყავთ ხო? აი უაშკაცია უკვე ერთი. შევედი ერთ-ერთ მოლში და დავათვალიერებ ცოტას. როგორ ჩილაობენ? აა 9 9.9. მე ჯენი იმაზე ტელევიზორის საცემი დროს იქ უკან ხო ის დიდი კომოდი და იმას ქვემოთ ხო აქვს პატარა ღრიჭი. იქ შეძვრებოდა, ოღონდ ტრაკი ქონდა გარეთ. <laughs> გამარჯობა, ჯემინაი. დღეს ვარ აზერბაიჯანის დედაქალაქ ბაქოში. არის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი. სად ვუყურო მირჩიე რამე? ფეხბურთის ფინალის საყურებლად კარგი ადგილებია პივზავოდ ან დიქენს ფაბი. ორივე ცენტრალურ უბნებშია და ხშირად არც რუსული, არც ინგლისური არ იციან და ხუთი კაცია ჩართული უთაგნის ამას. ასეთი ჭამა. ანუ თამუნა იმ კაცს ეუბნება ის კაცი მიმტანს, მიმტანი ჩვენ თან ვენახე შეჭამა. დაი. ეს კაცი გადაგვეკიდა, აღარ გვიშუა. რა გინდა, კაროჩე მაქვს. ბექა მოცავზე დაამატა. და ჩვენობა რომ უკვე აქ. მთელ ბაქოში ყველაზე მაგარი კაცი არის ეს. გავედით. ანკარა მესი, ანკარა მესი, ანკარა მესი. თითქოს შერწყმულია მიწასთან ისე არის ასული. Corazón. ეხა ჩემთვის მინდა რომ დაარღვიოთ ეს წესები და ერთმანეთს აკოცოთ. კი ბატონო, ამდენ ხალხში. აუ, არ ვიღებდი თავიდან? აუ. ეხა დავაჭირე. თავიდან არ ვიღებდი, ეხა ვიღებ. ოცნის ხამები. აბა იმ ქორწილის ბიჭმა გითხრას. ესე იყავი? არ დაიძაბა, მოდუმდი, სახე გაასწორე. აუ, სახე მაშინ მინდა რომ აი ეს ყველა გამოგაჩინო. მოვიძახე გამოვლენა. კვარცხილა. ფეხლეწი, მერე გააკლებ. ახლა არის 8:10 წუთი კი არა წყლის და ეშა როგორ ჯერ კიდევ გლდანში ვარ. აი ესეთი იაგუარი ჯონო შენ ვარ ძმა. მესამე ტაქსმა გაგვიუქმა უკვე და არ ვიცი რატო აუქმებენ. აი, ჩვენი BID მოვიდა უკვე. BIG, ნოტარიუსი. BIG. აი, ამდენი საავარიო მომენტი, რა ვიცი. ძალიან უნდა შეეცადო, რომ ვერ დაყავს კარგად რა. რას წარი, რას წარი? 9-ს უკლია 10 წუთი და ეხა გამოდიან ჩვენები თბილისიდან და ხვალ ჩამოვლენ დილას 7-ის ნახევარზე. მალე ჩამოვთ აქ. ულამაზესია. ძალიან მაგარი ადგილია. ქაჩქარები ქრეს. ძო. ეს ხედი არის იმენა საჩილაო ხედი რა. აუ იცით რა არის? ნახე. ფერადად იცით სიგანე. Там Ну хорошо. Это такси. Да, место. Отлично. Там я могу остановиться. Ладно. Вам тоже. დღეს არის 19 ივლისი და არის მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში და რაღაც ბარში შემოვედით და ვაპირებთ აქედან ვუყუროთ. იწყება, იწყება. დღეს არგენტინამ უნდა მოიგოს რა. ვის კენ ხარ ნიკო? არგენტინა. ვის კენ ხარ ბექა? არგენტინა. ვის კენ ხარ თამუნა? არგენტინა. არგენტინა. ბიჭო, ვაიმე! გადარჩი ნიკო? ჭამე, ჭამე, ნუ ნერვიულობ, ჭამე კაცო. დათო ეხა მატარებელშია და მოდის გზაში არის და ვერ უყურებს მსოფლიო ფინალს. მე დათუჩები მიყვარს, აი. აი, ჩემი დათუჩები. Vamos, vamos. Opportunities to break and slow the game down, and I think Argentina really needs to concentrate on Olmo and Yamal. I think აი მე მაინც ესპანეთს ვგეროდა, მაგრამ ეგრე მარტივად არ მეგონა რომ მოუგეს. ინდივიდუალისტები იყვნენ რა მაგით. ხო, რაღაც სისტემა, ერთიანი სისტემა არ იყო რა. პროსტო ყველა ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო ცალ-ცალკე რა. Messi, they just seem to gel. კი არა. Been there, done it at one. კი, რა. Yamal. აა ეს სხვა დონე იყო უკვე. რა შოუმენია, მართლა თავისი წყლის ნეტა? რას არ აკეთებს კამერისთვის? Oh yeah. We are fucking chilling today. ბიჭებო, ეხა გამახსენდა, გილოცავ დათომ მუშაობა დაამთავრა, დღეს ბოლო დღე იყო მისი და ჩემ დათოს და მის მუშაობას დავლოცავ, აბა. მართალია დაუსაქმებელია უკვე, მაგრამ მაინც ხო ჩვენიანია რა ბექა. აბა რა რა არის? ჩვენი დათო ყოველთვის. უკიდე განოჩენია. ჯაგუარ. დათო თავის თავს ყოველთვის გაიტანს ამ ცხოვრებაში რა. სხვასაც გაიტანს, თავის თავს და კიდე სხვასაც გაიტანს. ეს ხო გამოცალა. მე რა შუაში. ის ხო გამოცალა და ეხა იმას მიადგა. არ შეიძლება ბიჭო, სიგარეტი კაი რო იყოს, მე არ მოწევდე. ნერვიულობ რა. მარტინესი არის მსოფლიოს მეკარე. არაფერი არ უქნია არა და ვაფშე ამას. მარტინეს! ტიპუ! გადავრჩით, გადავრჩით. სეივია ბიჭო! ძალიან ძლიერია მარტინესი. იბრძოლეთ, ბოლომდე იბრძოლეთ რა. არა, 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 გაიტანა, არა. თამაშგარე! თამაშგარე! ბექა დამშვიდი, ბექა ყველაფერი რიგზეა. გადავრჩით ნიკო? გადავრჩით, კი, გადავრჩით. ჩემი ერთად. რაღაცა გაგვიხარდა. მე უკვე მიხარია რაღაცეები. When he played against Jordan ages ago. აი მე რა მწირია. ეხლა ესპანეთი დაიცავს გიგები. After an injury to და პენალტზე მარტინესი გადამარხა. დამშვიდი გეუნები, დამშვიდი თქო ნიკო, არა, ყველაფერი რიგზეა. რა ხდება? ბექა რა ხდება? არ დამიმალო ბექა. ნიკო წავაგეთ? რა დაგემართათ ხარხნო რა, ვისკენ ხარ? აიქოსა, ვისკენ ხარ ბიჭო? არ შემარცხვინო. წავაგეთ, წავაგეთ ჩემო ნიკო. იმსახურებდა ესპანეთი, იმსახურებდა. ახალმა ბარსა მოიგო, ძველმა ვერა, ახალმა მოიგო. ლიდერი ხარ, პრემიერო, ყველაფერი მაგრა იქნება. ლევანი იამაყებდა თქვენით. ლამინ იამალ. ნიუ მესი. არა მალე დაადასტურა. აი დაადასტურა. ჩემო. პროსტა საიდანა იყო შეკვეთა, რაღაც აქ ტაქსი მაგარი ვერ მუშაობს. მეორე კუნძულიდანა იყო შეკვეთა და არ შეიძლება ესე, როცა აქ მივდივართ, ხო? მინიმუმ პატარა წი please. სახელი მანახე, ვინ გვესაუბრება? ვიხაცი წეშლობი другой такси приездил. აგუქმეთო და სხვა მოვა. რატო ვერ რატომ მიიღე შეკვეთა თუ უთხარი რა? Вы не можете ездить сюда? რა კაცია ის? Это очень далеко? ამან ვინ დაიქნა გეხოცები? ვინ არის? გიუფანი? მესი ძეს ნომერ რა ხალხი შეიკრიბა ირგვლივ დაუყურე და აი ქართველი ტაქსისტები რო ურთავენ რუსებს რუსულ სიმღერას, ეგეთ სიტუაციაში ვართ ეხა. ოი ნა ნი ნა ნა შენი ჭირიმე ღიმღერის ჩემი ერია რესტორნები და დუქნები ყველა ჩემთვის მღერია. აი ეხა თუ ავილეწეთ 3 საათია ღამის ამ სიგრძე დღე ცხოვრებაში არ მქონია. მე ერთ დღეში მქონდა ორი. ნახე, ნახე როგორი აგრესიულია რა წააგო თავისმა გუნდმა. დაერი ოცნება შენი. ეხა ყველა მივდივართ აუზში ქვემოთ ჩემთან. საშინელი კვება გვაქვს რა. ვაპირებთ რომ სასტუმროში შევიცვალოთ. გამოგვივიდნენ დამატებით ექსტრა სტუმრები, მაგრამ დათო მაინც ჭამს, არ ნებდება. გადავდივართ სხვა სასტუმროში, რადგან ახალ სტუმრებს არ მოეწონათ ახლანდელი მდგომარეობა. ნახე როგორ მოხდა, ხო და რო გადალახა ეგ ეტაპი რა HR-თან. მერე უკვე აი აი იკო კოკა-კოლა დალია გემრიელია. მეორე დღე აქ ვარ და პირველად გამოვედი ზღვისკენ. ძლივს მოდიან. 5 საათია, ამდენი ხანი ეძინა, ჩვენ კიდე შემოვიარეთ ყველაფერი. მათიას? ნახე, ნახე როგორ გვიგებს ახლა.. ნახე რა ლამაზი ზღვა არის. ძალიან ლამაზია. გადაყლაპე. ანუ ახლა ჩახტები იცურავ რა, სანაპიროები არ არის, ხო? არა, კაქტუსები მართლაც არ არის. და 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 და. ეს კანეტკა სად მიდის? აიო. ბაქო მაგარია. გამოვდივარ გეიშალვით, თან ვსდებს ღამით. რა სიტყვა ისწავლე ნათ ერთი, აბა მითხარი. Teşekkür ederim. რას ნიშნავს? Problem yok. Sağ ol, çok sağ ol. Benim aşkım. შენ რა ისწავლე თქვი ერთი სიტყვა მაინც. მე ვთქვი უკვე თამამ. თამამ. საღოლ ყლეო. თამუნა, შენ რა ისწავლე? ნათო თამამად საუბრობს ესე? სალამ. რატო შენ რა როცა ისწავლე? მე ვიღებ, ხო? Teşekkür ederim. თამარ, შენ რა ისწავლე? თაბუნეთარსენ. თამარ. სენი seviyorum. საუბრობ ხალხო. ბექა, შენ რა ისწავლე? მე სალამ. სალამ. ეგ ძალიან ბიჭო, ამ ისევ ხო არ დასმობდით მე ვერ ვისწავლე მე ესეთი. იმ ანიმე მაიკა. არა მე ბევრი რაღაცა ვისწავლე. რატომ განიცადა სრული ბიჭო, ცოტა ჩამოუში უფრო. თქვი იმედი. ასიმილიზაცია მიდი. ასიმილიზაცია. ასიმილიზაცია. რატომ განიცადა ასიმილაცია აზერბაიჯანში? მოერგო აქაურობა. ქვემო ჩორქები ქვემო ცოტა. თვითონ დაწყებული. ნუ ლამაზია ბაქო რა, ერთ დღეს ანახავად ღიმს. ცოტა რაღაც მძიმე აურა დგას, არ ვიცი რატო. წამო გაგვასწრო ყველა. მაგრა გიხდება იქ უდი? კაფე ამოდის. ნიღაბი სახეზე გადამადე. ნათო! Have a nice day-ო უთხრა და წამოვიდა. როგორ ნიკო? როგორ? მანახე. მანახე. მეზარება უკვე ყველაფერი მეძინება. მოვედით პატარა ვენეციაში და ვჯდებით გონდოლაში. წამო გავუსწროთ ეხა ამათ. დავიყავით გუბი ბიჭებზე. Russia? My face is Russia now, bro. It's some. Let's go with girls, please. Girls. He looks like Indian. India. You. რა სახე ქონდა, იცი რო უთხარი საქართველოში ცხოვრობ. You don't like Georgia or what's problem? Huh? I like. Yeah, bye. სახე შეიშმუშნა ძმაო რო უთხარი თბილისში ცხოვრობს. ო, გოგონებს დავეწიეთ. It looks like really Venezia, yeah? Okay, give me bro. Thank you so much. შენ ჩვენი უნდა ნახო. მე თუ არ გადავიღო. ხო, დამივარდა. კატეგორია? Cheers. ვაი, მე ხა ჩავარდები. მთელი იმის One Piece-ის ქუდი რო აფარიაო. Oh, Christ. Oh, ექსტრემის ყურვილი. It's really extreme. ის სომბრერო სხვა არ არის, პროსტა ისაა. სომბრერო. Good picture. დავწყო წერა. ხო, გავსარდაზმო. მედი მიეცი დავით, მიეცი. რა საჭიროა გადაღება? სიკეთეს არ ჭირდება ეს წარმოჩენა რა, არანაირად არ ჭირდება. არა, კაპიკებს. ძალიან კარგი. მარტო მე კი არა, ყველას აგიხდინეთ. რკინაზე, რკინაზე. მენია რომ მართლა ჩემი სისხლი მდის. გამაციმბირებენ თუ რას მიზავენ არ ვიცი. ავ იმაცინეთ რა და გამოვიძახეთ რაღაც. აი რა გაწყვეტილი ხარ ბა? მე რაღაც ელექი რა. ხო, რა ჩამოყვინეთ. აა, თამო მოიხოდე. მდინარის მერე. ტუ. აი კაცი, აი ენერგია. მიდით აქ. აი რას ნიშნავს შუა 7. რა დაგემართათ რა? ნათია ფლო მიდის ეხა სახლში? რაში არის ახლა? შენამდე ვერ მოვიდოდი. What is the Wi-Fi password? გიღებს, გაეპრანკე. გასწორდა ეგრე. ორიდან ცხრა. ლევან გულში ხარ, უკიდე განო. რა ხო შემეძლება. აი ეს შენ სახელზე, მიდი ლევან, მიირთვი აბა, პირი გააღე. რა. არა, ფრის გაჭმევ. აი. Oh my god. ო არა ეს იოგურტი ნახე ახლა რომ პროსტა გახსენი შოლოს არომატით. ამას რო ვწუწნი ნორმალურია? ისე მართლა კაი იოგურტია. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კასკადში. თუმცა ეს არ არის ერევნის კასკადი, ეს არის ბაქოს კასკადი. ბაქოს კასკადი არაფრით ჩამოუვარდება ერევნისას. ჯერ რო ხო? მისი ღირს საღამო სადაც ყოფილხარ? ჭორიკნები. დღეს უკვე ვეღარ ვქაჩავთ. პირველი საათია ღამის და მაგრა გვეძინება, ამიტომ სახლში წავალთ. ხო თაკ? ნიკო და თამო დავკარგეთ ეხა. ხო, ეგეც მართალია. წამის მიასაჭი, სად გაძვრნენ კაცმა არ იცის. ინტერნეტი არ გვაქვს. ნენელა უკვე დღევანდელი დღე უახლოვდება დასასრულს. შემომეტანა კადრში. დავიღალე. თაკო, მოდი გამოჩინდი თაკო. იქიდან თაკ. არ ესმის. მხოლოდ აზერული, მარტო კუწუყური ესმის. როგორც გავარკვიეთ, კარგად გადახდა ამათ არ მოწონთ და მხოლოდ და მხოლოდ ქეშში მუშაობენ. კორუფციაში ხრჩობიან, უთხარი? ისევ ქართული სიმღერები ჩაგვირთეს. ნუ ეს წრეზე ვტრიალებთ. ალმის ხიჩა მონათალი. მონათვალი. მომზადებულები არიან რა. ეკითხებიან სადაური ხარ და ეგრევე გირთავენ სიმღერას. ჯიგრდම්, ჯიგრდම්. სახლარ? გართულ არ მაგრამ. Hello, სალამ. სალამ, სახლარ, çox sağ ol. Haben haben etersən. Haben abi. Yeah. Brother. Aha. Abi Turkish language. აუ, თავი ამხადის. Брат, ზე სტოპ, брат. სახლარ. გადავედი რა, არ შემიძლია ამათი რაც. çox sağ ol, çox sağ ol. ნა, თუ იხუნეს ამათმა მითხარი, კაი? აი, კიო, ღვიძავ. სად ავდივარ და სად მაღლა მივდივარ? ბექა შენ? მათ გაიღვიძენ, აი. შენ ბექა? ვაიმე. გათენდა შემდეგი დღე. და ყოველ დღე ჩემი ხმა უფრო და უფრო უარესდება. ეს დილით გაღვიძება საჭმლის გამო მაზრზენია. ჭამა უხსენებო და ზუსტად სამ წუთში მზად არის. რა ლამაზია. როგორ ისუფრა თაკაბა? კარგია. კვერცხების ის მაქვს, აჯობს სანდალი მაქვს. გუშინ დღეს ჯობია. 170. გარეშე რამდენი მიქნები ორი წუთი? რამდენი ის ვარ მეგობრებო? ხუთი მოგაკლდა ეგრევე. მე და შენ იმედად ტოლები ცოტა ახლოს მიიტანდი ეგ თავი ესე. აი, არა კოც. აი 169 ხარ? 175 ხარ. აი რა კურსი 95. ეგრე ვარ ყურები. აა. არა, მაგის ეშინოდა ზუსტად. შენ როგორ და გავაჩერე. როგორ მიყვარდა ეს თამაში ბავშვობაში? შუა დღის დაახლოებით 2:30-ია და ვაპირებთ გავიდეთ სანაპიროსკენ. ბექა BDS. Cyber Fox. წავედით, აი ქათმა რას აკეთებს ვერ გავიგე. წავედით ნათ. ჩაცმა მინდა ადამიანი, ჩაცმა. ეს არის სამართალი, ყველა ვზივართ ესე და ველოდებით იმ ერთს. ვინც გვაკლია, აბა ყველა მიხვდება. ტანჯვაში ვარ. ტანჯულობს. ყველანი ამ მანქანაში პირველად ამ ტრიპზე. არაფერი არ მეორდება. რაც გვგონია რომ მეორდება, ეგეც კი არ მეორდება. მიყვარს. კიდია, იმას ჩამოვუწიეთ რა, ვიგუდები. ოდნავ რომ ჰაერი შემოვიდეს. რა ჭირს ამ კაი ადამიანს, რა ჭირს? აი, ეს მტვერი, მიდი ჩაყარდი, მიდი, მიდი, ნახე რა კარგი მტვერია, ჰო, ჰო, ხეში შეგვაყარე. ძალიან მაგარია, აი ძალიან. აი ეს ქადა არის სრულყოფილი, ამის გამო მოვედით და გავიარეთ 2 კილომეტრი. ესეც ჩვენი ხაჭაპური. აი როგორი ხაჭაპური, იცი ლევონის რო მოეწონებოდა და ჭამა რომ მომდებოდა, ეგეთია ზუსტად. და ეს ხვდაება. კრასკის ბენზინის და ნუშის სუნი მათ ბობს. არა, კრასკის ბენზინის და ნუშის სუნი მათ ბობს. რომელი როგორი შარვლები? ჩავდივართ ბაქოს მეტროში. 1001 ხირდამატ. აფრიკულ ფილმებში რო არის მექსიკას რო ყვითელი ბლარი ადევს, ხო იცი და ყველას ეგრე გვგონია სამყარო. ამ სათვალის გამო მთელი ბაქო ჩემთვის არის, ანუ სტაბილოსფერი, ხო? აი როგორი ფერია? მივადოთ აბა კამერა. იქით გახედე, გახედე. აი ამ ფერში ვხედავ. აბა ჩემებო, აქეთ ყველა. 1 2 მე პირობა მომიცია. კულტურერია რა. კიდიათ, მაგრამ რა ჯაგა. ჯაგა. უსახელაური. ისევ შვიდი კაცი, ისევ ერთი მანქანა. გოგოები უკან არიან, დაიჩაგრენ ცოტა. მაგრამ შემდეგ ჯერზე ჩვენ ვიჯდებით უკან. ჩვენ ყოველთვის უკან ვიქნებით. და ისინი წინ. უგუდები. მოვედით სანაპიროზე. რაღაც აზელილობა ხდება რა. აზერში ხდება აზელილობა. მაგარი მძიმიაურად დგას და ცოტა ხამი ხალხია. ფოთის ბალთაყვა ამას მილიარდჯერ ჯობია. ჩადი, მიდი. მე სულტეში არ ჩავალ. სად ჩვენი ქობულეთი და? აქ არ არის ჩემი ადგილი, ტესშია. სასწაული ადგილია რა. ჩამოდი დაისვენე. რას ეტყვი ნიკო? ასეთი ბანძი ადგილი არ მინახია. არა თუ პლიაჟი, ზოგადად ასეთი ბანძი ადგილი. აი თემქის თბილისის წავიდა ნანახი გვექნება ბაქოს კასპიის ზღვაც. წავიდა აღარც დაბრუნებულა. მაგრამ ანუ ესეთი გარემოა, აი ინდური, ინდოეთის ოკეანეში რო ჩარბიან ხოლმე ინდოელი კაცები და პროსტა რო გოგოს დაინახვა გიждდებიან. და მხოლოდ ანუ ან საკიან ქალებს აცვიათ კუპალნიკი, ახალგაზრდა გოგოები იმებით დადიან, შორტებით და რაღაც. ძალიან ცდილობიანად. რამდენი ქულით შეაფასებდი დავით? 10-დან -10 აუცილებლად. 10-დან -10 აურად დგას აქ. სრული რეკომენდაცია რომ აქ არავინ არ მოვიდეს. რამე? პროსტა არ დაგწყვეტ მერე გულით თამო. ცუდად ვარ. ვინაიდან აქ ნათია და თაკო ნამყოფი არ იყო, მოვედით მეორეჯერ და ესეც. აა ადამიანი. გადაგვეფარა მთასავით. ძალიან კარგია. Brothers, Jaguar, Jaguar and the Fox. მოდიან მაინც. ხო, გავისვენე. რაც ეს შია. See the, oh, we just came, see the Rashids over there. იქას მოუწია ეხა ჩილაობის დრო. მარტო გადაიღე და მერე. ვაჭერ, ვიღე. მოდი, მოდი. არა, ბაქანი ჩაგარდა. ჩიტი გამოფინდება. შევამოწმოთ, შევამოწმოთ. ნელა გადააგდო შემოწმება. აა, კი. იყო ხმა. ცემითი არის. ემოციები, აუ ემოციები. არა ხა მიდი ნიკო. ჯერ ჩვენ ეხა ქულპოზები რა. ოდნავ გადაიხარეთ, ოდნავ გადაიხარეთ ესე. ეგ ახლა ძალიან კარგია, ვერ გადავედი? ნიკო, გადმოიხარე. ახლა აქ მე ჩავივლი. ხო, შეხედე თამუნას ბურგერს. ბრტყელი? ვიღაცას მახსენებს ეს ბურგერი. ბურგერი. მოეყო ფოტოზე. აუ რა კაია გავაფილტრავ, იცი? ყველა დაიტყუნა. უნდა ჩემი ატომი წამართვან, მაგრამ მე ვერ მივცემ ვერავის. მე არც ერთ. ატომი. ატომ ბირთვი. აა, ილონ მასკმა? ბაქ ბედნიერი ხარ? აბა ქართული რა. всё, ღიპი მე დამედო როგორც ნიკოს. პატარა ბაია მყავს აქ, აი. ხო. კაი ბურგერია ძალიან. გაგირს. მეორე ბურგერი, ოღონ ქაბაბ. ქაბაბ, ქაბაბ. ოხო, ოხო. ჯიფი შუნია. ზაღო დავითში. გადმოვუღე მიდი. ხო. კიდია საჭმელი. ჩემი კაი. ზაღო. დავიწვალე და ხელით დავისვარე, შენ შეგეც. მე ბექას ვუაირდროპებ ჩვენ ფოტოებს. ბექა is ready to receive. შეიძლება გადავიღოთ გაკეთდება. ერთი ფოტო? ფიერის აპარატით. გაიყიდე ნიკო. ახ სულ მინდოდა ამის ყიდვა და ნი რას ტყორცნი აბა? აბა, ჩვენ არ ვიცოდი. პირველი წარუმატებელი შესრულება. ხედავ, აი არც ერთი გავიმაზიე, ყველა დავიჭირე ხელს. მეყოჩა. ესე. ვედით რა? იეი. ორი, ერთი. მიემატება ჩემ კოლექციას. როგორ არის? მიდი, ვერ იპოვე? ვინ დაიფარა? სადაა? შენ დაიფარა? ბაქალი. ბიზუ. როცა ღამდება ბაქოში ყველაფერი იცვლება, უფრო მეტი ენერგია, უფრო მეტი ხალხია და როგორ ახერხებ ამ გრძნობ ამ სიტყვის ყველაფერს. ამ სიტყვის გამოსვლას როგორ ახერხებ? წინასწარ ვჯდები და ვიწერ რა უნდა ვთქვა, რა არ უნდა ვთქვა და მის მერე ვდგები და უბრალოდ ვაჭერ ამ ღილაკს და ვიწერ. და უბრალოდ ტექსტს აწყობ, ხო? ყველაფერი თავისუფლების, ხო? აი გენერირდება ეგრევე გონებაში და მე უბრალოდ პირი გადმოცა. და მეც აქ ყვები, ეცდები რომ აქ. ბაქო, ო, საღამოს ბაქო სხვაგან ზომილება. თურმე ლეგენდის თანახმად, როდესაც ღამდება, ბაქოში ახალი სიტყვები იწყება. იწყება. ახალი სიტყვები კი არა, ახალი ეპოქა იწყება. ახალი ეპოქა არა. აი ეს სიცილე, ეს მხიარულება, ეს მეგობრობა იწყება. გადაუღე ამ კაი ხალხს. აი გადაუღებთ ყველას, მაგრამ გადაღება არ უყვართ. არც კომუნიკაცია არ უყვართ, არც სიყვარულის გამოხატვაც არ უყვართ. ეს ხალხი ხო ვერ დავანაყრე, ყოველ ერთ საათში რაღაცას ჭამენ. მოეწყო ჩაი საღამო და შემდეგ წავალთ სახლში, ხვალ დიდი გზა გველის. უნდა გავიაროთ 350 კილომეტრი კახ, კაკ, ის ანუ კახის მიმართულებით. ეხა რო ვფიქრობ, ხვალ უმნიშვნელოვანესი დღეა ჩემს ცხოვრებაში. ის რაღაცა დგება, რაზეც 6 წელია ლამის ვოცნებობ და ეხა ისევ არა, თითქოს თხოვება აქ არის, მიდი. თითქოს არაფერი არ ხდება, მაგრამ თან ამ დროს ყველაფერი ხდება და როგორ მაინტერესებს ხვალ როგორი რეაქცია მექნება, ანუ. What? აი ჩემი ბავშვობის აღქმები. აა, გახში რო ჩადიხარ? კახში. ჩემ ინტერესებს. ჩემი ბავშვობის აღქმები თუ გამართლდება. ანუ ის ხო მაშინ რაღაც ძალიან სხვანაირი მეჩვენებოდა. ბოლოს როდის იყავი? მიყვარდა და ეხაც იგივე იქნება? როდის იყავი? 2019 წელს ზაფხულში. კახი დავლოცოთ აქ. კახს დავლოცავთ. კახს დაგილოცავთ ჩემო თან მეგობრებთან ერთად მივიდივარ, ანუ არც კი დამესიზმრებოდა ესე. 18 სიზმრე არ ყოფილა. რამდენი ხანია ამას გეგმავ? სად ეტევათ ამდენი, სად? ძამიდან ლოუ, შიგნიდან ლოუ, გარედან ლოუ. მამა მუდამ სწორია, დათოს კუჭი უძღები. ბექა ვერ დანაყრდა, თამუნასი შევშია. ნიკო კიდე გაიყვნა. აუ, იუპიტერს შეეხო. ისევ 7 კაცი ერთ მანქანაში. ძალიან დავიღალეთ. მივამართებით კახისკენ და 7 საათიანი მგზავრობა გვიწევს, უფრო ჩახჩახი ქვია ამას. აი ესე ვტოვებთ ნათუსის. ვახ, გული გამისკდა. და ყურსასმენები არ დაკარგო იქ. მოვედით ავტობუსთან, ყველაფერი რიგზეა, არ დავაგვიანეთ. და მივხვდა იმ პროგრამისტი, რომ 23 გზის 1/13 გავიარეთ უკვე. რაღაცა გააჩერა, უდაბნოს ავით ადგილი არის. იმენა ამოიდგა აი. კახეთო, ჩემო კახეთო. რამე ტანი გამოცარიელებული მაღაზია დაგვხვდა. თითქმის ცარიელია ავტობუსი. 14 კაცი ვზივართ დაახლოებით. დაახლოებით 300 კილომეტრი გამოვიარეთ უკვე და მთელი გზა იყო უბრალოდ ხრიოკი. არანაირი ხეები. უდაბნოა ჩვეულებრივ ნახევარზე მეტი აზერბაიჯანის მხარე. უკვე რო უახლოვდებით კახს, წამოვიდა ეს სიმწვანე, სილაკი. შემოვაბიჯეთ კახში. რას გრძნობთ აქ? ჯერ ვიან ვაანალიზებ. კი შეიძლება ოღონდ გაკეტილია გარეთ, ნახე რა. შეცვინა დაგანახოთ, იმიტომ ამოვედი. თაკო იყო 7 წლის წინ აქ და ეხა აი ესეთი ბედნიერი არის რომ ჩამოვიდა. ეხა მოეფიძა ხა, არ მოეფიძია? არა. აი აქ. ოღონდ სხვანაირი იყო ეს ოთახი საერთოდ. უჰუჰუ. რა, სუბაკანად გაშალა რა, არ უნდა ყველაფერი აქ რაც არის. სანამ მე მეძინა ესენი, მოკლედ აი ესე ფუსფუსებიან რა. მე ეხა კარტოფილს ხორცი დავჭერი. ტელეფონებს რო უმალავ. კეტრი გავრეცხე, პამიდორი გავრეცხე. ამ რო უსმენ? ესენი დავალაგე მაგიდები, კამებს გადაუსევი კილო, გაზი გავწმინდე. რა კანონყა დააყენა კაცმა, აი კაცი მოიყვანა 10 დილობს. სანამ გოგოები შვებენ, აგე მე, გოგოები რა. ეს რაც ვფიქრებდი. თაკო ბაქას რა, ბაქა ეს კარტოფილი. რას იღებს ოღონდ რა? კარტოფილი იწვება. ამ ხორცმა მოიწყინა. ქართული საშუალო სკოლა. შემდეგ აი ჩემს მერე აი პატალიანი არ თქვენ დროს იყო ესე იგი? ჩვეულებრივ რა ხო მოხვალ. ვის აშინებთ? ა? საღამოს ხო მოხვალ? დი, აქა ვარ. აი. ესე დავდგებოდი, ვიდრე გამიძლებს. Wi-Fi-ს იჭერს ამ კუთხეში და გათენდა ულამაზესი დღე კახში და დღეს მივამართებით ილისუსკენ. სახლებს ქირაობენ, რესტორნები. რა სიტყვით აქ? ლამაზია ძალიან. Das ist fantastisch. მოვედით თამარის ხიდთან. ეს ქურმუხის მდინარე ისე დიდდება, რომ ხიდამდე ადის ხოლმე. თამრები თამარის ხიდზე. აბა ნახე. ერთი წუთი ვერ დაიკავებ ეს. ეგ ესე არა, ესე. ისე? ახლა მივდივართ ელისუში, ანუ სუნიან წყალში. აი, ელისუ ერთი და იალაღზე და როგორი ქართული სახელია? იალაღზე და ილისუს ჩანჩქერთან მოვედით ეხლა, მანქანა უნდა ვიქირაოთ და ავალთ იქით არის კლდეებში. იცით? თბილისით ილისუში. აბა, შევხვდებით. იო. გეთმაგნე, გენა ა? თქვენ ჩაეტეოთ. არა, არ მინდა. ან წინ ჩაჯექი და უკან მე ჩავალ. უკან მე დავჯდები. არა, არა. ესე დიდი მანქანები და საიდან. ეს რა არის თამარაში? ეს საბჭოთა კავშირის დროინდელი მაღალ რაღაცების დროს აბა რა. იყენებდნენ ექიმები ადრე ომის დროს, რომ დაიარსო. ვაუ. ხალხი არის. ვაუ. აუ, როგორ ცივა. სკოლის მოსწავლეები. ცოტა კიაა საშიში ისე რომ აქედან ქვები არ ჩამოიყაროს. ნიკო ჩაიღუნა ძმა. დრო იყო რომ ორ ოხ. ჩალამალავთ აქ და მაგას მიჩილავებ. გიორგის ეკლესია, სადაც მე ვეზიარებოდი ხოლმე, ჩემი პირველი ზიარება და აღსარება შესდგა. და ეს იყო ჩემი ფავორიტი კუთხე. აქეთ ვიდექი. ეხლა ჯერ არ არის წირვა-ლოცვა, იმიტომ რომ სამშაბათია. აქ რა არის შალვა? აქ ხუნამია. მეხუთე წელში ქართული სკოლის დამაარსებელი სკოლა იყო აქ. ფილმშიც არის, რომ ფილმიც არის გადაღებული, ხო? მიდის ტკბილები, მიდის. სურვილი ჩაიფიქრა ახლა ყველა. დავდივარ წმინდა გიორგის ტაძარში. მახსოვს ერთხელ ვარ აქ ნამყოფი. 4-5 წლის ვიქნებოდი მაქსიმუმ. ყველაფერი გვანახა ბიჭო ამ კაცმა. აგ არის აი. მე ბაბო დედა. ხარ ესე და ვიღაცები ალბათ კიდე. ჩვენ ახლა ვიბაძავენ იქ წავიდა. და მეორეჯერ ვიყავით. მეორეჯერ ვიყავი, სადღაც 14 წლის ან 15 წლის ვიყავი, მაშინ ისევ ჩემთან ერთად იყო. მაშინ ოღონდ გიორგობა იყო და. ოდნავ ამოვიწიეთ მაღლა და უკვე ისეთი ჰორიზონტი გაიშალა, რომ თვალი ვერ აწვდე. თითქმის მოვედით ქურმუხთან. მზიდან ესე 500 მეტრშია მაქსიმუმ რა. 10 წუთის სავალი. Allah ara. Allah, gad, gad. Allah no. Gör qəlbiniz düzdür ki, bax o tapıldı. არა, ალაჰმა არ იცის რაღაც ენას, რომ ესე იგი. აი ზუსტად სწორია, ალაჰმა არ იცის ენა, ყველა ერთი. მშვიდობა. არა. აი იმენა თაკარამზე აჭერს. მოვდივარ. ქურმუხ დიდებაში, ანუ რა სად არის აგებული? ავა. რა. წავიდით, ჩარვლა გველოდება. ეს ხე არის, აი რომელიც 50 წელიწად უჟავს. მოვედით სახლში, ხელდახუნძრულები. ცუდია ეხა რომ ნიკო, თამუნა და ბექა მიდიან დღეს, მაგრამ რას იზამ? ხანდახან სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს ხოლმე. თავი დახარე ნიკო, თავი და ბაქ, მოდი რა განახო. აი ამ ერში ქაცვები კვერცხებს დებდნენ და მე ვიღებდი ხოლმე. ვა. პოდიუმის ბილიკივითაა თან. 1100 დავამატებ და ეგ იქნება. იდის მანათების ჩვენ 1000-ს ავამატებთ და ჯამში დავთვალოთ რამდენი უწევს და გავიტანოთ და მივიცადეთ. მე და ნიკა ვამატებთ 10 გასოს HDMI აქვს თქვენ თავს ფიცავ მე. ეს გამოდის. ახი. ეგ ანუ შენ განამდე შენ ნატურმორტია. სოფელში რომ მოწყვეტ პიტრს და რაღაც ისეთი გემო აქვს რა. ნატურალური ეგეთია ოღონდ მართლა. თბილისში ესეთ კიტრს ვერ შეჭამ. ვერა, შანსი არ გაქვს. კახში და აზერბაიჯანში. კახში და საქართველოში, დავით. ნუ გერევა. ჯერ უნდა გაწმინდო თაკო მაგისთვის. სამწუხაროდ სამი მიდის, სამი რჩება. ხუთღიანი ერთად თანაცხოვრების შემდეგ ჩვენი გზები იყოფა, ჩემო ნიკო. ეს ბევრი არ გვიჩხუბია და მე ამით ვამაყობ. შალვაც მოდის, პუნქტუალური ადამიანი. ზინობიანი სოფელი ხო გაგია? ზინობიან ცხოვრობენ იქიდან წასულები. რა სიტყვი ნიკო ეხა? ძალიან მაგარი იყო აქაურობა. ძალიან მაგარი. პასპორტები ხო აიღეთ? კი, რა მაშინ ხო არ შევამოწმე სად. ელა თავთან. ყველა ორივე ჯერ რო წაარტყი. ქუქსაღო. ერეც გაუმა, ერეც. აბა მაგრად ჩემო ნიკო. აი იაგუარ ბექას დავემშავე. კარგად თამუნა. აბა ხე. მადლობა ძალიან კაი იყო აქაურობა. ვინაა ეს გო? ყველაფერი დაალაგა. იატაკი, დონეზე სუფთაა, ფეხშულად ადის. სამჯერ მოწმინდე მაინც ვეცადე. ეხლა მე მგონი ისე გლიზე, რომ ეს არ კაი აჩქარება აქვს. აქ არის კახის გზაზე სკოლასთან. უბნის მაყურებლები. მინიმუმ ორი საუკუნის წინანდელი სასაფლაო არის. არა. ცოტა აქეთ მოდი. გიორგი ერთი მიძუძღოლი ტურა, აი ტურებს როგორ შეიძლება ადამიანს შეგეშინდეს? ტურებო! უკვე შეაშინე ხო ხედა? იმენა ყმულზე იცი როგორ იჯვამე? იმიტომ რომ მგლის ნაშენია. ყმულზე. ანუ მგელი ხარ შენ ეხლა მაგათთვის. არ მოდის ტურა, ეგ ორჯერ ორია. გადაიღე რა სილამაზე. თამარა ბაბო! ჩაუძახე თაკო. ე? ეგ შევრცხვები. რატომ მოგვადგა ის მანქანა? აუ მე მგონი არ არის სახლში. და რა ბაიბო. ბიჭო, დათო, ნახე როგორ გავს ეს ტიპი. ვის გავს? შენ, ბიჭო. ჩემი ალტერ ეგო. HR ბაზარი. HR-ების ბაზარი. HR ბაზარი, თქვი? 1454 წელი. კახი. და ყველაფერი დათოსი რატომ მოიტანა ეს? I wanted this chicken, it's mushroom. Oh. Yes. It's chicken? Oh. Oh, chicken also? Yes. Oh, yes. დამოქექო და ნახაო ბიჭო. Okay. Good. გააძი შენი ის ჩანგალი და თუ გინდა ცოტა აიღე. არ მინდა რა, ხო არ მაჭვინდი წეხან. ეხლა ხო მაგარი ხარ კამერასთან, ვითომ კეთილი. არ მინდა, ჭამე. არ მინდა, ნუ გვინდა. შენ ეხლა ფრი გინდა და მაგიტომ მეუბნები. კი, დიახ, მე ფრი. დილას ვიწყებთ ფრეშად. ხელოვნება და ხელოვანი. რამდენჯერ მჯდარ ვარ აი ამ კუთხეში და მზიანი კაკაო დამილევია. იმდენი 100 მანათი მოგცა შენ? ბევრი არ გამოვიდოდა, მაგრამ რაღაც გამოვიდოდა. ვინ უნდა დაჭრა მაგით? ვაფიქრებ. ეს ბრდები გარეცხე და ეხ ჩამოკიდე, ხო? კი. არ გაჩერებულა, მთელი დღეა ესე. მუშაობს, ასუფთავებს, რეცხავს. რეცხავს დღის და ღამის. ხო და ერთი ფარდა დამრჩა და გავიდეთ. გავიდეთ. კაია, ხო გადაწკეპილი თმები. საინტერესოა. ხო მიხდება. რა სიტყვა ჩემო დავით? ნიკო გავრეცხე ეს სუნიანი მაისური და ნიკო რომ მაგას გაიგებს, უკვე გვიანი იქნება. სად? აუზების. აბა. კარგი სუნია აქ? კი. სტოპზე გაჩერება. გავს აბა არ გავს. 60, 80. გაგვიწვიმდა ცოტა. გვეგონა სტოპით წამოვედით და ფული აგვახია ბოლოს. რამდენი აგახია დავით? ხუთი. მიდის თვლა მანათების. თან იგებს თქვა. მაგიტო თქვა აქ ჰიგიენა არ მომწონს, ეტყობა კი არ თქვა. ნუ მიღებ ეგრე ბიჭო. რაც სულად გადამიღე აი ესე. ცალ-ცალკე. მეორე პარკს შეჩადოთ. აი რა. აი რა. რომელი ავიღო? გეტყვი რომელიც უნდა აიღო. აი ეს აი დიდი რომელიც არის. ესა? აი ატომის ფორმა რო აქვს ნახე? ატომებით რო აი ეგ აი. უგემრიელესი რაღაცაა. და რა წაგვსვა ეხა? ცხიმი. თაკო ფესვებს დაუბრუნდა, ლევანი იამაყებდა შენით. ფესვები ფესვებში. გეთმიშ. გეთმიშ რამდენია? თამარა ბაბო. 100 წელი რომ მეფიქრა, 100 წელი ხელები კოკო, როგორ გამარჯობათ. გამარჯობათ. რუსეთშიც მუშაობდი, აქაც თბილისს, საქართველოშიც მუშაობდი. თბილისის სკოლა მაქვს დამთავრებული 57. თაკომ წამოიღო სოფლის ტავარი, კვერცხები, მოხაშული ქათამი. ხმას არ ვიღებ, მოდი არა. ვაიმე. მიუღებელია. არაფერი. გამოდი, გამოდი, ჩიტია. ხო, ცოტა დავაცალოთ რა. დაყენდეს უნდა ის ჩეოთი დაცადე. აცალე მაშინ. ხო სიაფია აქაურ აზერბაიჯანში. ძალიან, კი. ორი ლარი ეს ომლეტი ღირდა ორი. დაახლოებით სამნახევარი ლარი რა. ეს რა არის? მაიონეზი და ყველის ნაზავია, რომელსაც ვეღარ ჭამს და უნდა რომ ეს შემომტენოს, მაგრამ არ გამოუვა. დღეს მე ბუძმა რო არ დამაჯერებს. ეჭვი მაქვს. ვეღარ მოვერიეთ და დათომ ამას ჩაყარა. სირცხვილი შენი სირცხვილი. განდეკება. გათენდა წასვლის დღე. თაკო სიმღერებს უსმენს. ყურძნის მარცვალი მასზეა რა არის? ეს შინდია. არა, ყურძენია. აა. და მოვიდა წასვლის დრო, ჩვენი ჰერეთული მოგზაურობა დასასრულს უახლოვდება. პირველი საათია, ორისკენ მოვა ჩვენი შალვა უმაგრესი ადამიანი. წაგვიყვანს საზღვრამდე. ერთხელ მაიკა დამჩა. ნიკომ დრო იხელთა და ნაგავში გადააგდო. ეხლა კიდე ნიკოს დარჩა აქ მაიკა. მაგრამ იმდენად შეგნებული ვარ, რომ მე ამ პიროვნების მაიკას ნაგავში არ გადავაგდებ. ბოროტებას სიკეთით უპასუხეო. რო დაგარტყამენ მეორე ლოყა მიუშვირეო, ხო ნიკო? იცი რა მოხდა იცი ამან ამ კედელზე ნუ იცი იზავ. კიტრი ჭამია. რა გინდა? ეს როგორი სასიამოვნო კაცია მესანთლე, რო ყიდის სანთლებს. რეალი? კი, კარგი ადამიანია, მოგვიყვა ისტორია აქაურობის. ხო. მაგალითად. ხო. ჩემი კი ბატონო, აი ამ სკამეიკაზე რაც მე ნაბრიჟავები მაქვს აი ამ კუნძზე. რომელზე? აი აქ. და ფოტო რომ მაქვს ხო იცი რეჰანთან გადაღებული? კი. რომ მიდევს Facebook-ზე, Instagram-ზე, აქ მაქვს ზუსტად გადაღებული. ვა, ანუ ისტორიულ ადგილას მოვედით. ნახე რა, აი ისეთ, ანუ არ მაქვს პრობლემა ამაზე, უბრალოდ რაღაცეებს რომ всё. უბრალოდ. აი ესე დააწყრიალა თაკომ ყველაფერი და მივდივართ. ბაი ბაი. დასრულდა ვოიაჟი. ცხოვრობდა ბელაქანში. მოგვიყვანა შალვამ. ეხლა უნდა გავიაროთ ეს დერეფანი. საქართველო. ეხლა ვნახავთ ტაქსს და გავყვებით ლაგოდეხამდე, რომ წავყვეთ თბილისში. მე ეხლა ჩემ სიტყვას ვიტყვი. მსგავსი დეტალებზე საუბარი რა საჭიროა ვერაფერი. ანუ ეხლა ნახავ ტაქსს. რამე განსაკუთრებული ხდება ამაში? ხდება, აბა არ ხდება? ჩემი სიტყვა მინდა ვთქვა. მომენატრა საქართველო. ბავშვობაში რო დავყოფდი ხოლმე თვეზე მეც კახში და ძირითადად თვეს აზერული ლაპარაკები მესმოდა. პრიმიტიულია. აქეთ მხარეს რო გადმოვიდოდი ხოლმე და უკვე აი ქართველების სახელს ხედავდი და ქართულ აქცენტს და ლაპარაკს, აი ისე მიხაროდა ხოლმე, რომ თავს მაშინ მართლა სახლში ვგრძნობდი. მომეშვებოდა. всё, წავედი, ეხლა ქართული მიწა უნდა ვჭამო..